გამარჯობა, მე ნიკა ვარ, ეგეთა მოტორის პერსონალური მენეჯერი. დღევანდელი თემა ამინდის შესაბამისად დავარჩიეთ, მაგრამ ჩვენი გამოსვლა და წვიმის გადაღება ერთი იყო. დღევანდელი თემა ეხება იმ მოსახერხებელ რჩევებს, რომელიც წვიმიან ამინდში გამოგადგებათ. Წვიმაში გადაადგილება დიდ საფრთხეს გვექმნის მკვეთრი მანევრირებისას. განსაკუთრებით პირველი წვეთები მშრალ ასფალტზე შეხებისას წარმოქმნის მტრის ტალახს, რომელიც საბურავს მოჭიდებას უმცირებს. შესაბამისად ავტომობილი უმართავი ხდება. Свел гзазе убтилит асфальтзе мопенил потлепс, რომელიც უმნიშვნელო მოსახვევში კი ყინულის ეფექტს აძლევს გზის საფარს. შესაბამისად ავტომობილი მარტივად კარგავს ტრაექტორიას. Მაღალ სიჩქარეზე არსებობს აკვაპლანირების რისკი. Აკვაპლანირება არის პროცესი, როდესაც საბურავსა და გზის ზედაპირს შორის არსებული წყლისფერა სათანადოდ ვერ გამოიდევნება. Ასეთ დროს ავტომობილი კარგავს ტრაექტორიას, რთულად დასამორჩილებელი ხდება. Და ვინაიდან ავტომობილის უკანა ნაწილი წინაზე მსუბუქია, ხშირ შემთხვევაში ცურდება კიდეც. Წვიმიან ამინდში მნიშვნელოვანი როლი აქვს მინის მწვენდებს და მის სპეციალურ სითხეს. გაფუჭებული ან უხარისხო მინის მწვენდები სათანადოდ ვერ უზრუნველყოფს მინის გამშრალებას და ტოვებს ზოლებს. შემხვედრი ავტომობილის ფარების ნათება კი გვიკარგავს ამის გამო მხედველობას. მცირე ზომის გუბეებიც კი ზოგჯერ დიდ საფრთხეს გვიქმნის. ერთი შეხედვით პატარა გუბის ქვეშ შეიძლება იმალებოდეს ღრმა ორმო, რომელსაც შეუძლია დააზიანოს დისკი, საბურავი, სავალი ნაწილის მრავალი დეტალი. ასევე უნდა მოვერიდოთ დიდ გუბეებში გავლასაც. Ასეთ დროს წყალი ესხმება საქარემინას, რომელმაც შეიძლება ძღოლს მხედველობის არეალი დაუქვეითოს. დიდ გუბეში გავლისას არსებობს ჰიდროდარტყმის რისკიც. ასეთ დროს წყალი ჰაერის სისტემის გავლით ხვდება ძრავის წვის კამერაში, რაც იწვევს ძრავის დაზიანებას. წვიმიან ამინდში ხუნდების სოლ მდგომარეობაში ეფექტს კარგავს. ამიტომ სასურველია მათი გაშრობა პერიოდულად მუხრუჭის სატერფულზე მსუბუქად ფეხის დაჭერით. ასე შეინარჩუნებთ ხუნდების სიმშრალეს და მაქსიმალურად გამოიყენებთ მუხრუჭის ეფექტს. Წლის დიდი ჭავლის მოხვედრა არც გენერატორს უხდება. ამ დროს არსებობს დენის გადატანის და გენერატორის გაფუჭების რისკი. ასე დენის გამომუშავებას წყვეტს გენერატორი და ავტომობილი აკუმულატორში დაგროვებული დენის ხარჯზე განაგრძობს მუშაობას. წვიმიან ამინდში როგორც წესი ფანჯრები იორთქლება. ამისგან თავის ასაცილებლად ყველაზე კარგი გამოსავალია სალონის ვენტილაციის ჩართვა ან უკიდურეს შემთხვევაში ფანჯრების ოდნავ ჩამოწევა. წვიმიან ამინდში ჩართეთ გაბარიტული განათება. Ასე მარტივად აღკმადი იქნება თქვენი ავტომობილი სხვებისთვის და დისტანციასაც უკეთესად დაიჭერენ თქვენს მიმართ. დაუბრუნდით ეგეტაში. სამწუხაროდ ამინდმა თემატურად არ შეგვიწყო ხელი, მაგრამ ვფიქრობ მაინც საინტერესო გამოვიდა ჩვენი რჩევები. დაგველოდეთ ყოველ პარასკევს და გახდით უკეთესი მძღოლი. ყოველი ვიდეოს ნახვის შემდეგ.